ჩემი ნამუშევარი არის ორ ხედვაზე, ადამიანის ხედვაზე და მწერის ხედვაზე. და ეს ორი ხედვა გამოსახე ორი კამერით, რომელიც ადამიანის თვალის ასლია და მეორე რომელიც ბუზის და მწერის პეპლის თუ ხოჭოს ხედვა არის და იმ ხედვის მეთოდებს იყენებს გამოსახულების მიღებისთვის. და ამ ორი გამოსახულებით, ამ ორი კამერით გადავიღე გამოსახულება ერთ და იგივე სცენა, რომელიც საბოლოო ჯამში მერე იკვრება ფოტოგრაფიული ესეთი ფოტოების მიმდევრობა, რომელიც საბოლოო ჯამში ანიმაციას ქმნის. თავარი საბოლოო ჯამში ამ ნამუშევარში ის არის, რომ გავიგო თქვათ როგორ ხედავენ სხვადასხვა არსებები და გავიაზროთ და ვნახოთ, ან ვიფიქროთ, პატარა ემპათია გაგვიჩნდეს მათ მიმართ. და ძალიან ადვილად, როდესაც პრაღაში მუშაობდი მე ამ საკითხზე, ძალიან ადვილად უბრალოდ მივხვდი, რომ ძალიან კარგი კავშირი იყო ფრანც კაფკას მოთხრობასთან მეტამორფოზა, იმიტომ რომ იქაც არის ეს ხოჭოს ხედვაზე არის, უბრალოდ ხედვაზე იმდენად არის, რამდენიც ხოჭოდ გარდაქმნაზეა და თქვათ ის რომ თუნდაც გრეგორ ზამზა რომელიც ამ ნაწარმოების თავი გმირი არის მათ ხალხს არის მის ამ პერსონაჟის ვერ ხვდებიან რატო არის ის გაუცხოებული საზოგადოებასთან თუნდაც თვითონ ოჯახთან და აი ამ გაუცხოებაზე და ამ ხედვის მრავალფეროვნებაზე არის ჩემი ნამუშევარი და როგორ ხედვა თქვათ როგორ ქმნის საბოლოო ჯამში ბარიერებს საზოგადოებაში, პოლიტიკაში თუნდაც და პატარა და დიდ მასშტაბებზე. რეზიდენციის ფარგლებში თვალები და ბარიერებზე მუშაობისას რამდენიმე საინტერესო დამთხოვა მოხდა. ერთ-ერთი ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, როცა ტექსტში ამოვიკითხე გრეგორ ზამზას საცხოვრებელი ქუჩა, ეს არის შარლოტენშტრასე და მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად შეუძლებელია გავიგოთ, რომელ შარლოტენშტრასეზეა საუბარი, იქიდან გამომდინარე, ბევრ ქალაქში არის ასეთი სახელწოდების ადგილი, მაინც მეცნიერების ვარაუდით და დიდი ალბათობით ეს შეიძლებოდა ყოფილიყო შარლოტენშტრასე ბერლინში. და ეს ადგილი ჩემთვის მნიშვნელოვანი იმით იყო და მე შემდეგ მოვინახულე კიდეც რომ ზუსტად ამ ქუჩის პარალელურად მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ამ ქუჩის გვერდზე აშენდა ბერლინის კედელი, ეს დიდი ბარიერი, რომელმაც ქალაქი ორ ნაწილად გაყო და ზუსტად ეს იყო ჩემთვის საინტერესო, რომ მთლიანად მეტამორფოზა არის ფსიქოლოგიურ ბარიერზე და მეორეს მხრივ ზუსტად იგივე ადგილი წლების შემდეგ გახდა ესეთი რეალური მნიშვნელოვანი სოციალური თუ პოლიტიკური ბარიერის ტერიტორია. ამ იდეას ჩაჭიდებულმა ფსევდოსამეცნიერო რეპორტი დავწერე, თითქოს მეცნიერები პოულობენ დიდი ხნის მკვდარ ხოჭოს სხეულს, რომელიც დროთა განმავლობაში საკმაოდ შეილახა. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ხერხდება მისი ერთ-ერთი თვალიდან ოპტოგრამის გამოსახულების გამომჟღავნება. ეს ის პროცესია, როდესაც მკვდარი ორგანიზმის სიკვდილის წინა სურათის გამომჟღავნება შეიძლება ქიმიური ოპერაციებით და ჩემი ნამუშევარი ზუსტად ამ მოგონილი ამბის თითქოს და შედეგი არის. თითქოს ამ სამეცნიერო პროცესების შედეგი ვიზუალიზაცია არის. ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო ასევე ექსპოზიცია თუ როგორ მოხდებოდა ამ ნამუშევრის გამოფენა სივრცეში, ორი სხვადასხვა კამერით გადაღებული კადრი ერთი და იგივე სცენის, რომელიც სივრცეში ერთმანეთის პირისპირ ეკრანებზე არის მინათებული და თვით ეს ეკრანებიც რაც გარკვეული ბარიერის ფუნქციას ასრულებს და ხელს უშლის მნახველს თავისუფლად გადაადგილებას და ერთის მხრივ ეს არის შავ-თეთრი გამოსახულება მკაფიო კონტურებით ადამიანისთვის ადვილად აღქმადი
გამოსახულებით და მეორე მხრივ ეს არის ესეთი ფერითი ინფორმაცია, რომელიც ცოტა რთული არის გავარჩიოთ თუ რა ხდება ზედ, მაგრამ ეს ორივე სურათი რაც გარკვეულ ობიექტურ რეალობას აღწერს და ეს ორივე არის ერთ-იგივე სცენიდან კადრი. როდესაც კამერები ერთმანეთს უყურებს. სცენაზე არის ხოჭოს სხეული, ამ ხოჭოს სხეულში საცეცებს შორის გაჩხერილი ვაშლით და ეს ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი არის მეტამორფოზას მოთხრობაში, როცა გრეგორ ზამზას მამა ესვრის ვაშლებს და ერთ-ერთი მათგანი გაეჭედება ხოჭოს სხეულში ეს არასასიამოვნო ადგილას და სიცოცხლის ბოლომდე იარად გაყვება. ამისათვის სპეციალურად გამოვიყენა ვაშლი ნიქოზის ბაღებიდან. ეს არის ოკუპაციის პირა სოფელი, სადაც აქტიურად მიმდინარეობს ბორდერიზაციის პროცესი და რაც გარკვეულ დაუსრულებელი ესეთი ინტერვენცია და წნეხი არის ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ზუსტად აი ამ ბარიერების შესახებ არის ნამუშევარი. როდის ჩნდება ბარიერი, პრინციპში ეს პოზიცია კი არა აქვს ნამუშევარს, უბრალოდ ეს არის რომ კითხვა როდის ჩნდება და რატომ ჩნდება ბარიერი და თქვათ იგივე რომ ეს მასშტაბი უცბად რომ დავაპატარავთ წერებ აბრეშუმის მუზეუმში ვართ და აქაც აბრეშუმის პეპლის შესაქმნელად ჭუპრი იკეთებს, უბრალოდ მატლი იკეთებს გარშემო პარკს, რაც ბარიერს ქმნის, საკუთარ ოთახს ქმნის, რაც ასევე მეტამორფოზას პერიოდში სულ ეს გარდაქმნაზეა, როგორც ადამიანი პირიქით ხოჭოდ გარდაიქმნება და ეს რაც ეს კავშირები აზრობრივი კავშირები თქვათ ამასთან დავინახე და პარალელებიც გავავლე როგორ შეიძლება როგორ თქვათ ადამიანი მე როგორ ზემოქმედებს ამ არსებებზე კლავს მათ იმისთვის რომ მიიღოს აქედან აბრეშუმი და თქვათ ბარიერიდან გამოდის ძაფი უკვე რომელსაც ჩვენ საბოლოოში ტანის დასაფარად ვიყენებთ. გარდასახვის მეტაფორად ხშირად იყენებენ ხოლმე პარკიდან პეპლის გამოსვლას და ამ ხრივ საინტერესოა თვითონ აბრეშუმის ჭიის ცხოვრების ციკლი, რომელსაც აქვს 4 სხვადასხვა ფაზა. თავიდან ეს არის კვერცხი, ანუ იგივე გრენა, რომლიდანაც გამოიჩეკება აბრეშუმის ჭია, რომელიც თავიდან არის ძალიან პატარა, 4 მმ და შემდეგ 4-5 კვირის განმავლობაში იზრდება, იკვებება თუთის ფოთლით მხოლოდ და მხოლოდ და აი ამ ცხოვრების განმავლობაში 4-ჯერ იცვლის კანს, რის გამოც აქვს 5 ასაკი და მე-5 ასაკის ბოლოს, როდესაც დაამთავრებს კვებას, უკვე იწყებს თავის გარშემო აბრეშუმის პარკის დახვევას. პარკის დახვევის პროცესს ანდომებს 2-დან 3 დღემდე და ამის შემდეგ უკვე პარკის შიგნით ის ხდება ჭუპრი, რომელიც არის უკვე ყავისფერი ფერის და უფრო მცირე ზომის ვიდრე აბრეშუმის ჭია. ეს ჭუპრი 2 კვირის განმავლობაში ტრანსფორმირდება და იქცევა პეპლად, რომელიც შემდეგ გამოძრება აბრეშუმის პარკიდან და შემდეგ უკვე დადებს კვერცხს და ასე გრძელდება, იწყება თავიდან ეს ცხოვრების ციკლი. თუმცა მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში ადამიანის ჩარევა ამ პროცესში, იმიტომ რომ იმისთვის რომ მივიღოთ უწყვეტი აბრეშუმის ძაფი და შესაბამისად მაღალი ხარისხის ქსოვილი, საჭიროა რომ ჭუპრი მოიკლას აბრეშუმის პარკის შიგნით, რასაც ეწოდება ჩახშობა, ანუ სპეციალურ ღუმელში შედებენ აბრეშუმის პარკს, რის შედეგადაც ჭუპრი მოკვდება, ვეღარ გადაიქცევა პეპლად და აბრეშუმის პარკი რჩება მთლიანი, რომლიდანაც შემდეგ ამოიხვევა ძაფი. აბრეშუმის ჭიის ცხოვრების სხვადასხვა ფაზა ძალიან საინტერესოდ არის ასახული ამ ძველ ფოტოებში, რომლებიც კავკასიის მეაბრეშუმეობის სადგურის პერიოდში არის გადაღებული. მათი ავტორი არის კონსტანტინე ზანისი, რომელიც აქ მუშაობდა 1890-იან წლებში და დადიოდა კავკასიაში ადგილობრივი მოსახლეობის გადასახებად ამ სხვადასხვა საქმიანობისას და მათ შორის ეს საინტერესო მომენტი არის ჭუპრის ჩახშობა პარკში, როდესაც აი ეს ადგილობრივი ტიპის ღუმლები არის აქ გამოსახული. და ეს ზუსტად ჩახშობაზე საინტერესოა რომ ცხოვრების რომელ ეტაპზე ხდება, მაშინ როცა
ჭუპრი არის პარკის შიგნით. და განვითარების იმ ეტაპია, როდესაც წესით უნდა გამოვიდეს პეპელა პარკიდან და უნდა შეძლოს სხივების დანახვა და თქვა ადამიანს ზუსტად მაგ მომენტში ერევა მის ცხოვრებაში და ხო სინათლეს ვერ ეღწევა სინათლის დანახვა. იმიტომ რომ საინტერესო მომენტია რომ თვითონ აბრეშუმის ჭია ბრმა არის, არ შეუძლია არ მიხედავს რომ თვალი აქვს ვერ ხედავს და ზუსტად პეპელა არის ის ეტაპი, როდესაც შეიძლება მას რომ დაინახოს. ფრენისას მნიშვნელოვანია რომ ხედავდეს სადმე ფინა და თუმცა აბრეშუმის პეპელა არ დაფრინავს, ეგეც საინტერესო მომენტია, იმიტომ რომ არ ჭირდება რეალურად ფრენა, კი აქვს ფრთები, და მაგრამ ეგეც ადამიანის ჩარევის გამო. შედეგია, კი, ნამდვილად. ეს ფოტოები კიდევ ძალიან საინტერესო არის ვიზუალურადაც, იმიტომ რომ ზანისი ყველაფერთან ძალიან კარგი ფოტოგრაფიც იყო და ეთნოგრაფიულადაც დიდი ინფორმაციის მომცემი არის. ასევე კარგად ჩანს მათში დამოკიდებულება, თუნდაც რუსეთის იმპერიის მხრიდან პროვინციაში მცხოვრები ადამიანებისადმი, მათი ძალიან ისეთი იმპერიული და ზემოდან ყურება, ასე ვთქვათ, თუმცა თავისთავად მაინც ძალიან საინტერესო და საყვარელი არის ეს ფოტოები. გარდა იმისა, რომ თვითონ მეაბრეშუმეობაზე გვაძლევს ძალიან დიდ ინფორმაციას.